PMG. საქმეინდელი სათავსერენის შემოხედესთან ერთად იურიდიული რუბრიკით გავაგრძელებთ. ბიოსის პარტნიორებთან ერთად დღეს კაპიტალის ბაზარზე ვისაუბრებთ. ელენე, მოგესალმები, მივესალმები ჩვენს სტუმრებს. თელა მშვიდობი, სანამ მივესალმები ჩვენს მაყურებელს. პირველ რიგში სწორად აღნიშნა, კაპიტალის ბაზარი იქნება ჩვენი სასაუბრო თემა დღეს და ჩვენთან ერთად ტრადიციულად არიან ბიოსის წარმომადგენლები, იურისტები, კერძოდ გიგაბათლიძე ბიოსის პარტნიორი და თამთა ივანიშვილი ბიოსის იურიდიული დირექტორი არის დღეს ჩვენთან ერთად. თელა მშვიდობი. დიდი მადლობა კიდევ ერთხელ რომ ხართ ჩვენთან ერთად და რასაკვირველია დღესაც ვისაუბრებთ საკმაოდ მნიშვნელოვან თემაზე. ხალხს გაუსვამ ეს თემა არაერთხელ გამხდარა მსჯელობის საგანი თუნდაც ჩვენი გადაცემების მეშვეობით და რასაკვირველია ჩვენ გვინდა რომ მაყურებელს მაქსიმალური ინფორმაცია მივაწოდოთ იმ თემაზე რასაც ქვია კაპიტალის ბაზარი და გამოწვევებზე რომლის წინაშეც ვდგავართ და ასევე იმ მიზეზებზე თუ რატომ ვერ მოიკიდა მიმართულებამ საქართველოში საფუძვლიანად ფეხი. მოდით დავიწყოთ გიგა თქვენით. პირველ რიგში მაყურებელს ვუთხრათ რამდენიმე სიტყვა რატომ არის მნიშვნელოვანი? აქედან დავიწყოთ. ეს იყოს სამოსავალი წერტილი, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი და რა უპირატესობები აქვს კაპიტალის ბაზარს და რატომ არის ის მნიშვნელოვანი მისი განვითარება საქართველოში? ცოტა შორიდან რომ დავიწყოთ, საერთოდ რა არის კაპიტალის ბაზარი? ხო, ანუ ნებისმიერ ბიზნესს ჭირდება განვითარება, განვითარებისთვის ჭირდება სახსრები და ამ სახსრების მოზიდვის არის ტრადიციული მეთოდი, ასე ვთქვათ, ან წილში შენატანის განხორციელების მეთოდი, ასე ვთქვათ, ინდივიდუალურ რეჟიმში, ასევე ინდივიდუალურ რეჟიმში საბანკო დაფინანსების დაკრედიტების მეთოდი ბიზნესის, ესეც ინდივიდუალურ რეჟიმში. რაზეც ჩვენ ვსაუბრობთ კაპიტალის ბაზარზე, როდესაც მიდის საუბარი, არის ასე ვთქვათ, არა კლასიკური, არა ტრადიციული, თუმცა ესეც უკვე ტრადიციულად და კლასიკურ დაფინანსების მეთოდად იქცა. თუმცა იდეა მდგომარეობს იმაში, რომ რაც შეიძლება მეტ, ასე ვთქვათ, პოტენციურ ინვესტორზე მქონდეს წდომა. და ორი ძირითადი მიმართულება, ორივე კაპიტალის ბაზრის, ასე ვთქვათ, წესებითა და მეთოდებით შეიძლება განხორციელდეს. ერთი არის აქციების განთავსება, მეორე ობლიგაციების, ასევე ბონდებს ეძახებს მასი გამოშვა. საინტერესო არის იმ თვალსაზრისით, რომ ორივე მეთოდს თუ ეს სწორად იქნა დაგეგმილი და შესაბამისი საკანონმდებლო ტექნიკური ინფრასტრუქტურა და კაპიტალიც, რომელიც შეიძლება ამგზით მიეწოდოს ბაზარს, არსებობს, გაცილებით უფრო ხელსაყრელ პირობებში შეიძლება უზრუნველყოფდეს დაფინანსების მოპოვებას, თუნდაც იმ მარტივი მიზნის გამო, რომ წდომა გაცილებით მეტ, ასე ვთქვათ, პოტენციურ ინვესტორზე. აი, რა სახის უპირატესობებზე შეგვიძლია ვისაუბროთ, აი რამდენიმე რომ ჩამოვთვალოთ და პოტენციალზეც, რასაკვირველია ჩვენ როდესაც საქართველოსთან მიმართებით ვსაუბრობთ, ცხადია ჩვენი ქვეყნით ვიწყებთ საუბარს და დაინტერესებულიც ამ მიმართულებით ვართ პირველ რიგში. ამიტომ აუცილებელია რომ ძალიან ეს რაციონალურად შევაფასოთ ჩვენი ქვეყნის პოტენციალი და ეს მხოლოდ საუბარი იმაზე რომ კარგი იქნებოდა კონდეს, რასაკვირველია ჩვენ არ არის ესე ვთქვათ მიზანშეწონილი. ამიტომ ხო, ვისაუბროთ უპირატესობებზე და პოტენციალზე. კაპიტალის ბაზრებიდან მოძიებულ დაფინანსებას აქვს ძალიან ხელშესახები და პრაქტიკული მნიშვნელობა ბიზნესისთვის. ეს არ არის ის, რომ ჩვენ უბრალოდ გვინდა, რომ ეს არსებობდეს და კარგია ქვეყანაში. რამდენიმე ძალიან კონკრეტული მიზეზი აქვს ამ ყველაფერს. პირველ რიგში, როგორც წესიდან უტრენდმა საქართველოში ეს აჩვენა, არის არაუზრუნველყოფილი ფასიანი ქალი, თუმცა შეიძლება იყოს უზრუნველყოფილი და ამაზე კიდევ ცალკე ვისაუბრებთ. და მისი პროცენტი, ანუ რასაც ბიზნესი ამ ფულისთვის იხდის, როგორც წესი არის მნიშვნელოვნად დაბალი, ვიდრე ბიზნესში რომ წავიდეს და იგივე არაუზრუნველყოფილი სესხი აიღოს ბანკიდან, ხო? ასევე ამ პროდუქტს ახასიათებს ერთი ძალიან კარგი თვისება ის, რომ თქვა თუ არის 2-3-4 წლიანი, ნუ ეს გააჩნია როგორ დასტრუქტურირდება კონკრეტული პროდუქტი. როგორც წესი, მთელი ამ ვადიანობის მანძილზე კომპანია იხდის პროცენტს და არ იხდის საპროცენტო სარგებლებს. საპროცენტო სარგებლებს იხდის მხოლოდ ბოლოში, ანუ როცა გავა მთელი ვადიანობა. ეს არის ასეთი პროდუქტი, ეს პროდუქტი საბანკო სექტორს უბრალოდ არ აქვს, ვერც ექნება სავარაუდოდ. შესაბამისად, ანუ აქედან გამომდინარე, ნაღდი ფულის ნაკადებს უჩენს კომპანიას ძალიან დიდს და საშუალებას აძლევს ხადია რომ უფრო განვითარდეს თუზდაზე ორიენტირებული. აქვს კიდევ ძალიან ბევრი ისეთი თვისება, რაც შემდგომში განვითარებაში შეუწყობს კომპანიას ხელს, მაგალითად, გამჭვირვალობას ზრდის, იმიტომ რომ როცა შენ ვალდებულებას იღებ რომ ბირჟაზე იყო დალისტული, ასე ვთქვათ, ხომ
იქაქს რაღაცას ანგარიშგება მოთხოვნები ვალდებული ხარ რომ კორპორატული მართვის ელემენტარული სტანდარტები დაიცვა და შესაბამისად ანუ ყველა მესამე პირისთვის რომელიც თქვა კომპანიას უყურებს სამომავლოდ ხო იგივე თქვა უფრო იაფიანი კრედიტორები თქვა საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტები და ასე შემდეგ ვინც კიდე უფრო იაფად მოგცემენ ხო ფულს ანუ მათთვის გასაგებია რომ შენ გამჭვირვალედ საქმიანობ შენ ანგარიშგების და რეპორტინგის რაღაცა მინიმალურ ვალდებულებებს იცავ და შესაბამისად ანუ ის კომპანია თვითონ უფრო მეტად ღირებული ჩანს და ხდება სადაც ხო ანუ ის რომ შენ გამჭვირვალობის არ გეშინია და ის რომ შენ მზად ხარ ესე შენი ფინანსური მაჩვენებლები საჯაროდ განაცხადო ხო ეს ბევრი ბიზნეს პარტნიორისთვის ბევრს ნიშნავს შესაძლოა ნუ რასაკურველია ხო თქვენ რა უპირატესობებით დაასახელეთ ნუ ალბათ საკამათოც არ არის რომ ეს საკმაოდ მნიშვნელოვანია კომპანიის ეფექტიანად საქმიანობისთვის და გამოწევა ასე ხო ნუ აი ახლა მივედით პრინციპში იქამდე რაც ძალიან მნიშვნელოვანია ხო საქართველოს და ჩვენ ქვეყანასთან მიმართებით აი ამ ბაზრის განვითარება ხო პირველ რიგში რამდენად არის შესაძლებელი მოდი ჯერ აქედან დავიწყოთ ალბათ კაპიტალის ბაზარი გამჭვირვალობის სტანდარტის დაცვის გარეშე ვერ იარსებებს ანუ ჩვენ თქვით რომ თქვათ გამჭვირვალობის სტანდარტის და კორპორატიული მართვის სტანდარტების დანერგვა ხელს უწყობს მაგრამ ეს დანერგვა თავისთავად გამოწევას წარმოადგენს ის დაბალი პროცენტი არაუზრუნველყოფილ სესხებთან მიმართებაში რომელიც ძალიან კონკურენტუნარიანია იგივე არაუზრუნველყოფილი სესხებ ისთან თუ პარალელს გავავლებ, სწორედ იმით არის განპირობებული, რომ გამჭვირვალობა განაპირობებს რისკის ფაქტორის დაწევას და შემცირებას. აი წინაპირობები რამდენად არის უკვე ეს ნიადაგი ჩვენთან მზად არის, თქვათ აი შეგვიძლია ვთქვათ, რომ გარკვეული წინაპირობა უკვე დაკმაყოფილებულია, შესრულებულია ქვეყანაში და დაგვრჩა რაღაც ისეთი ნაბიჯი, რაც უკვე გვაახლოვებს ამ რეფორმა იქნება თუ თქვათ ამ ინიციატივის დანერგვასთან და საბოლოოდ იმასთან რომ ფეხი მოიკიდოს ამ კაპიტალს. ჩვენ ტენდენციას ვაკვირდებით, რომ ობლიგაციებზე მოთხოვნა ბაზარზე იზრდება, ან ობლიგაციები თუ აქამდე მხოლოდ თქვათ საერთაშორისო ბაზრებზე ძალიან მსხვილი კომპანიების დაინტერესებით იყო მხოლოდ გამოწეული. ამ ეტაპზე უკვე ქართული კომპანიები ცდილობენ, ასე ვთქვათ, ობლიგაციების განთავსების გზით მოიპოვონ კაპიტალი და კაპიტალზე ცდომა. რა თქმა უნდა, ეტაპობრივად ხდება ეს ყველაფერი. ვიწყებთ ანუ ყველაზე გამართულად მოქმედი და მსხვილი კომპანიებით და ეტაპობრივად ფიქრობთ, რომ საერთოდ განვითარებულ ქვეყნებში კაპიტალის ბაზარზე ცდომა საშუალო და მცირე ბიზნესისთვისაც არის ხელმისაწვდომი. ერთი რიზიკი თქმა მინდა, ანუ ეს რეფორმების ტალღა არ არის თქვა ერთი კონკრეტული მიმართულება. კაპიტალის ბაზარს ჭირდება სამი მნიშვნელოვანი გამართული ასე ვთქვა სეგმენტი. ერთი კაპიტალის მიწოდების ნაწილში და აქ ბუნებრივია საპენსიო რეფორმა ძალიან მოგვეხმარება, რომ ვთქვა გაჩნდეს გზელვადიან ლარის რესურსი, გზელვადიან ლარის რესურსი. ეს ერთი მიმართულება. მეორე მიმართულება მოხმარების ნაწილში, ანუ მოთხოვნა, რომელიც კომპანიებს უნდა გაუჩნდეთ. აქაც თქვა ერთის ხრივ არის ბუნებრივი განვითარება ბიზნესის ამავდროულად კანონებითაც ვეთხმარებით მაგალითად ფინანსური ანგარიშგებისა და აუდიტის შესახებ კანონის რომელიც შეიქმნა რომელიც ავალდებულებს საწარმოებს ეტაპობრივად მოამზადებს სხვადასხვა ასე თქვა დონის საწარმოებს კატეგორიის საწარმოებს რომ ნელ-ნელა მოემზადონ გამჭვირვალე შეთავაზების განხორციელებისთვის აი საკანონმდებლო ინფრასტრუქტურაზე საუბრობთ მესამეც რომ ესეც უკვე დაასახელეთ ანუ მე მინდა რომ ახლა ვიმსჯელოთ რამდენიმე წუთი გვაქვს დრო იმისთვის რომ დავუთმოთ ეს დრო საკანონმდებლო ინფრასტრუქტურას და ამ ხრივ რა შედეგები გვაქვს ჩვენ საქართველოში და რა მიმართულებით არის სამუშაო. ჩვენ ვიცით რომ 2018 წლიდან გარკვეული ნაბიჯები გადაიდგა თუნდაც საკანონმდებლო ცვლილებების მიმართულებით, ასევე გარკვეული დადებითი ძვრები გვაქვს კაპიტალის ბაზრის განვითარების კუთხით, მაგრამ მაინც რამდენად დამაკმაყოფილებელია და კონკრეტულად რა ცვლილებებია საჭირო საკანონმდებლო. ამაზე რო გითხრათ, თამთა თქვენ დავიწყოთ და რასაკურველია თქვენც კი ბატონო, ანუ 2017 წლის ბოლოს იყო ეს 2018 წლის დასაწყისში შევიდა, ანუ საკმაოდ მნიშვნელოვანი ცვლილებები შევიდა ზოგადად ფასიანი ქაღალდების ბაზრის შესახებ კანონმდებლობაში, რომელმაც შეეცადა, რომ გადაენაწილებინა უფლებამოვალეობები ამ ბაზრის მონაწილეებს შორის, თქვა კომპანიებსა და იგივე ბროკერებს შორის, რომლებიც ძირითადი პირები არიან, ანუ ისი მეშვეობითაც ხდება ამ ფასიანი ქაღალდების გამოშვება და შემდგომში გაყიდვა. თუმცა ეხლა წამოვიდა მეორე ტრენდი ბაზარზე, იმიტომ რომ ობლიგაციები მარტივია შედარებით და
ну нахет, ისე რომ ისეთი კომპანიები უშვებენ ობლიგაციებს, რომლებიც აქამდე კაპიტალის ბაზრიდან ფული, ან კაპიტალის ბაზარს არ განიხილავდნენ საერთოდ, ანუ სახსრების მოძიების საშუალებად, ხო? ეხლა არის მეორე ტრენდი ამასთან დაკავშირებით, ანუ უკვე საჭიროება გახდა იმის, რომ კიდე უფრო იაფი ფული რომ მიიღო, რა შეგიძლია ამისთვის გააკეთო, ხო? გამოშვა უზრუნველყოფილი ფასიანი ქაღალდები. ამაზე ბაზარზე არის მოთხოვნა, თუმცა ჩვენ რამდენიმეჯერ როცა ვცადეთ ესეთ პროექტზე მუშაობა, აღმოჩნდა რომ ძალიან მნიშვნელოვანი დამოუკიდებელი გარემოებებია კანონმდებლობაში, რაც მაგალითად ის რომ დღესდღეობით კანონმდებლობით, ანუ ძალიან ტექნიკურად გამოვიდეს, მაგრამ კრედიტორი აუცილებლად უნდა იყოს იმავდროულად იპოთეკარი, რაც ნიშნავს იმას, რომ შენ თუ გინდა რომ ეს ფასიანი ქაღალდი იყოს ლიკვიდური და გადაყიდო ვთქვათ ბაზარზე და ჩვენ ვიცით რომ ბაზარზე ეს მუდმივად ხდება ეს ვაჭრობები, უნდა წახვიდე და იპოთეკის ხელშეკრულება რეესტრში და არეგისტრირო ყველა გადაყიდვის დროს. და რატომ არის ეს ჩანაწერი? არა, ხო შეიძლება ძალიან დიდ წალებში ჩავიდე, მაგრამ ძალიან რთული საკითხია. აი რატომ არა ვთქვათ ამის გარეში ამ ჩანაწერში? ეხლა მუშაობთ იმაზე რომ ესე არ იყოს, ამაზე ნამდვილად მუშაობთ? ან რაღაც ცვლილებებით შევიდა ვთქვათ ობლიგაციების წესთან დაკავშირებით, განიხილება ცვლილებები, სხვა ცვლილებების პაკეტად განიხილება, მაგალითად ეგრეთ წოდებული სეკურიტიზაციის კანონი, რომელიც გულისხმობს რომ მთელი რიგი მექანიზმები უნდა დაინერგოს, რა მექანიზმებითაც მოხდება ასე ვთქვათ აქტივების, ანუ გრძელვადიანი გადახდის მოთხოვნების ერთ აქტივობად გაერთიანება და ამის ერთფასიან ან ფასიანი ქაღალდების ჯგუფში გამოხატვა. ბაზე მუშაობა და მის დახვეწაზე რა გვაქვს? იქ როგორი ჩვენ ვიყავით ჩართული რამოდენიმეჯერ პროცესში, სადაც გვინდოდა თქვათ ესე წერტილოვანი გადაწყვეტის პოვნა, აი ამ რომ იპოთეკა ასე ვთქვათ დაიპოთეკარის სტატუსი დავაშოროთ კრედიტორის სტატუს, ამას აქცესორულობა ქვია და ცოტა ისეთი ძალიან სამართლებრივი ტექნიკა როარ ჩაღმავდეთ. მაგრამ საბოლოო ჯამში ეროვნულ ბანკთანაც ასე ვთქვათ კომუნიკაციის და კონსულტაციის შედეგად მიღებული იქნა ასე ვთქვათ ერთიანი ხედვა, ჩამოყალიბდა იმასთან დაკავშირებით, ჯობია წერტილოვან რეფორმებს თავი გავანებოთ და კომპლექსურად გადაწყვეტოთ და კომპლექსური გადაწყვეტის კუთხით ჩვენ ველოდებით სამ ძირითად მიმართულებას, ასე ვთქვათ საკანონმდებლო ცვლილებებს, ერთ საინვესტიციო ფონდები, რომელიც კაპიტალის აკუმულირების და მე ბაზარზე მიწოდების ერთ-ერთი ძალიან მნიშვნელოვანი ინსტრუმენტია და ეს კანონპროექტი თუ არ ცდები არსებობს, ეხა განხილვის პროცესი იწყება რაღაც ფორმით არსებობს და სტეიკჰოლდერები ამაზე შეჯერდებიან, ასევე სეკურიტიზაციის ალბათ ცალკე კანონი უნდა შეიქმნას და ამაზეც არის ძალიან აქტიური მუშაობა და შემდგომში არის ძალიან სპეციფიური ინსტრუმენტი, შეიძლება ცალკე კანონად გამოიცეს, ესეც სეკურიტიზაციის ქვეფორმა არის, ეგრეთ წოდებული covered bond-ები, რომელიც რეგულირებული ბიზნესისთვის არის საინტერესო ბანკები, სადაზღვო კომპანიები და ასე. პრინციპში ჩვენ დღეს ისეთ თემას შევეხეთ, რომ რასაკურველია იმის ილუზია არ უნდა ქონოდა, რომ ჩვენ ამ დროის განმავლობაში ამ მომწურავად მიმომიხილავდით აღნიშნულ საკითხს, მაგრამ სწორი აქცენტები დაისვა, ვისაუბრეთ საკანონმდებლო გამოწვევებზე, ასევე ინფრასტრუქტურაზე, საკანონმდებლოზე თუ რა მდგომარეობაშია ის დღეს და გარკვეული ინფორმაციაც მივაწოდეთ მაყურებელს, თუ რატომ არის მნიშვნელოვანი რასაკურველია თქვენ სწორად აღნიშნეთ. ახლა მე აუცილებლად უნდა მეთქვა, რომ ძალიან მოხარული ვარ ყოველ ჯერზე, როდესაც ამ რუბრიკაში თქვენთან ერთად საუბრობ თქვენი კომპანიის იურისტებთან ერთად, იმიტომ რომ ამ რუბრიკას მიეცა აბსოლუტურად კიდევ დამატებითი დატვირთვა და ეს არის ცნობიერების ამაღლების მიმართულებით. იქ იყო სხვადასხვა საკითხები, რაზეც გავამახვილეთ ყურადღება თქვენთან ერთად და ძალიან მოხარული ვარ, რომ მიმდინარე აქტუალური თემების გარდა აუცილებლად ამ ნაწილსაც ყურადღებას უთმობთ. თუმცა ეს, ანუ რო შევხედოთ რეგულატორი და სახელმწიფო როგორ უყურებს ხო ამ ყველაფერს, რაც უფრო მეტი კომპანია დააპირებს, რომ ესეთ ინსტრუმენტი გამოუშვას და შეწუხდება იმითი, რომ რაღაც ამ საკანონმდებლო ბარიერების გამო ისე ვერ აკეთებს, ან წვალება უწევს ჩვენი მეშვეობით, რომ ამენაირად ეს ყველაფერი გამოიყვანოს, მით უფრო მეტი ხმა მიდის სამთავრობოს სტრუქტურა. რასაკურველია, მოთხოვნა გაიზრდება, მიწოდება შესაბამისად, შესაბამისი უნდა იყოს. ამ ტრენდს ვხედავთ, რომ მოთხოვნა იზრდება და ჩვენ იმედი გვაქვს, რომ კიდევ უფრო მეტი კომპანია დაინახავს, რამდენად კარგია ზოგადად ის, რომ შენ არ ხარ მარტო საბანკო სისტემაზე, რაც ძალიან კარგია ქვეყანაში ძლიერი საბანკო სისტემა. ამაზე არაერთხელ მოგვისმენია სხვადასხვა საერთაშორისო ფინანსური ინსტიტუტების წარმომადგენლებისგან, პირადად მე მათთან ინტერვიუს დროს მათ არაერთხელ აღვნიშნავთ, რომ დამატებითი რესურსები ფინანსური წყაროების მოზიდვის და ფინანსური რესურსის მოზიდვის არის აუცილებელი და საქართველოს ამიმართულებით უნდა განვითარდეს და არ უნდა ვიყოთ დამოკიდებული მხოლოდ საბანკო მიმართულებით ამ ტრადიციულ მეთოდზე დაფინანსების. ძალიან დიდი მადლობა იმისთვის, რომ
დილიდან იყავით ჩვენთან ერთად და საინტერესოდ ისაუბრეთ საკმაოდ მნიშვნელოვან თემაზე, რასაც ქვია კაპიტალის ბაზარი და მისი განვითარების პერსპექტივები. ჩვენ რასაკურველია ვისაუბრეთ საკანონმდებლო ცვლილებებზეც, რომელიც დაგეგმილია და ეტაპობრივად ხორციელდება საქართველოში, ასე რომ რასაკურველია მიუყვებით ამ პროცესებს და შემდეგ რუბრიკებშიც ისევ და ისევ ვისაუბრებთ კაპიტალის ბაზარზე და მისი განვითარების ეტაპებზე საქართველოში. მადლობა ელენეს და მისტუმრებს გიგა ბათლიძე ბილსის პარტნიორ და თამთა ივანიშვილი ბილსის იურიდიული დირექტორი გვსტუმრობდნენ დღევანდელ იურიდიულ რუბრიკაში.